ესტაფეტა სპორტული ток-шоу საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-шоу ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. 2015 წელი და ქართული ძალოსნობის მიღწევები დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. წარმოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმრებს საქართველოს ძალოსნობის ფედერაციის პრეზიდენტი, სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი ბატონი კახიკახიაშვილი და ჩვენი ძალოსანი გოგონები მარიამ სარიევი და სოფო მუკათარიძე. 240-91-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1.gz-ზე გამოგვიგზავნეთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8:00-სა და 5:00-ზე, 9:00-სა და 5:00-ზე, 19:00-სა და 10:00-ზე, 22:00-სა და 20:00-ზე, შაბათ-კვირას 22:00-ზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ბატონ კახი, მოდი თავდაპირველად ლაშა ტალახაძეს ებრძანეთ. ეს იყო ნამდვილი სახალხო საჩუქარი, მისი მსოფლიოს ჩემპიონობა, თუმცა როდესაც ის ჰიუსტონში გამოვიდა, ძალიან ბევრი აღიარებდა, რომ ფაქტიურად მედლის მიუხედავად ის ნამდვილად პირველი იყო მისი შედეგით, მისი მონაცემით და ყველა თვლიდა, რომ ის იქნებოდა საუკეთესო. საკმაოდ რთულია, როდესაც საუბრობთ დოპინგზე, მაგრამ მაშინვე გაჩნდა ეჭვი, რომ ის მეტოქეს შეიძლებოდა აკრძალული პრეპარატი ქონდა მიღებული. იმდენად არაადეკვატური იყო, თქვათ, მისი მოქმედებები. დღეს რა შეიძლება ითქვას და როგორ აფასებთ კიდევ ერთხელ მის გამოსვლას? რადიოსმენელს პირველ რიგში დამდეგ ახალ წელს ულოცავ. კარგი ყოფილიყოს, ბედნიერი ყოფილიყოს. ბიზნესის და სახვა და გადალახვა ყოფილიყოს ამ წელს და ჩვენთვის სპორტსმენებისთვის ის რაც ჩაფიქრებული გვაქვს, სერიოზული სპორტი წელი მოგდის, ოლიმპიური წელია და ამიტომ მთელი ეს ყურადღება ჩვენი სპორტსმენებისა, ფაქტობრივად ყველა ფედერაციისა არის ამის მიმართ, რომ ოლიმპიურ თამაშებზე საქართველოს ნაკრებმა, საქართველოს გუნდმა, ოლიმპიურმა გუნდმა კარგად იასპარეზოს ყველა თავის სახეობაში და კატეგორიაში. ლაშასზე, რა თქმა უნდა, დიდი აჟიოტაჟი იყო. შეჯიბრის წინაც კი მთელი ეს კამერები ვარჯიშებზე თან დაყვებოდნენ, ინტერვიუს ართმევდნენ, აინტერესებდათ მისი მოძრაობები, ყოველდღიურად იყვნენ ვარჯიშზე, ესწრებოდნენ და რა თქმა უნდა ითვლებოდა ფავორიტად. ჩვენც მასე ვთვლით, სიმართლე გითხრათ, მაგრამ არ ვლახავდით მეტოქეების, ასე ვთქვათ, კონკურენციას და ყოველთვის ვაფასებდით, როგორც ახლა, ძალიან კაცრი შეჯიბრი იყო. რამდენი ერთი მისვლა არ ჩაუთვალეს ლაშას, ამან გაგვი რთულა სიტუაცია. პირველი მისვლა საერთოდ რო დაიწყო შეჯიბრი, ვერ აწია, ვერ დაძლია. ალბათ შეეტყო ის ორწლიანი განზე დგომა საერთაშორისო ასპარეზობებიდან, რადგანაც მას არ შეეძლო მიეღო მონაწილეობა, თავი იჩინა და თვითონაც აღნიშნა, რომ პირველადაც რო ავიდა ფიცარნაგზე, ეს აჟიოტაჟი ხალხის, ხალხმრავლობა და სინათლემ ხელი შეუშალა. ამიტომ ეცადა, რომ ძალიან ძლიერი მოძრაობა არ გაეკეთებინა და ამიტომ დაისაჯა და ვერ დაძლია პირველი წონა. ამიტომ ცოტა გართულდა, ცოტა, ასე ვთქვათ, ტოპიკში ჩავარდით, უკვე მიუყვებოდი ჩვენ მეტოქეებს, როცა უკვე ლიდერი ვითვლებოდით და დავჯერდით მეორე ადგილს პირველ მოძრაობაში, ატაჩში. მიზანი იყო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში სალიცენზიო ქულების მოპოვება, ჩათვლითი ქულების ჩათვლა, ანუ ქულების მოპოვება და პირველ რიგში იყო გუნდური ლიცენზიების აღება. ამასთვის ვიბრძოდით და შემდეგ უკვე ინდივიდუალურად, თუ ლაშა შეეძლო, ჰქონდა ამის საშუალება და იბრძოლებდა უკვე ჩემპიონობისათვის. მეორე მოძრაობაში შვენივრად დაძლია პირველი წონა. მეორე მისვლაზე რომ მივიდა, უკვე არბიტრმა ითამაშა თავის უარყოფითი როლი,
და არ ჩაუთვალა, რომელიც საეჭვა ის კითხვის ნიშნის ქვეშ იყო, შეეძლო ჩაეთვალა, შეეძლო ეს პატარა ის ათამაშება, სვეძახით ხელის ათამაშება ქონა დაფიქსირების დროს და მკაცრად გააკრიტიკეს მსაჯებმა და არ ჩაუთვალეს და ფაქტიურად გამოგვაცალეს ნიადაგი, რომ გვებრძოლა ჩემპიონობისათვის. ამიტომ ლაშა სიზღადა რჩენია, რომ დაეფიქსირებინა ბოლო წდა და დავლოდებულიყავით, რას გააკეთებდა უკვე რუსი მისი მოწინააღმდეგე გელოჩევი. დანარჩენს უყოლეს მოუგეთ. რუსმა ასე ვთქვათ განთავისუფლდა ამ ასპერეზობის და ამ ფსიქოლოგიური დატვირთვისაგან და უფრო ადვილად იმუშავა, უფრო ადვილად მობილიზება გააკეთა და მსოფლიო რეკორდი დაზიალა ლოვჩევმა, 264 კილოს არის უზარმაზარი წონა საუკეთესო ისტორიაში და რუსებმა მაშინ იზეიმეს ოქროს მედალი. ხოლო ჩვენ კი რაღა დაგვჩენია, დავჯერდით მეორე ადგილს და რა თქმა უნდა ის ჩათვლით იქულები მოგვიტანა ლაშამაც, ირაკლიმაც და ყველა ირაკლი თურმაძემ და ყველა სპორტსმენებმა ჩვენმა ნაკრების წევრებმა და საერთო ჯამში ჩვენი გუნდი დაჯერდა სამ ოლიმპიურ ლიცენზიას. აი ხო სულ რამდენიმე დღის წინ შევიტყვით, რომ შემჩნეული იყო რუსი რეკორდსმენი აგზალური ნივთიერებებით და ჩვენ უკვე წელს უკვე მეორედ იგივე სიტუაცია იყო ირაკლი თურმანიძეს დროს ევროპის ჩემპიონატზე და ახლა უკვე მეორედ ლაშა ტალახაძე ჩემპიონობა მსოფლიო არენაზე. ლოჩევი შემჩნეული იყო და დისკვალიფიცირებული იქნა, ამიტომ ჩვენმა გუნდმა, ჩვენმა ნაკრებმა საქართველომ იზეიმა კიდევ ერთი მსოფლიო ჩემპიონი ლაშა ტალახაძის სახით. ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ თქვათ აი ამ დეტალებზე და მის უკვე შემდგომ სამომავლო გეგმებზე და ამჯერად მინდა გოგონებს ვკითხო, ბატონი კახი საუბრობდა თქვათ, როდესაც ის ავიდა პირველად ფიცარნაგზე, როგორი იყო მისი განცდა მსოფლიოს ჩემპიონატზე, თქვენ როგორ მოხვედით საერთოდ ძალოსნობაში და როგორ ახვედით პირველად ფიცარნაგზე? გამარჯობათ. თავდაპირველად დავდიოდი ძლევოსნობაზე, ბადროს ტორსნაზე. შეხება მქონდა შტანგასთან და ძალიან დავინტერესდი, მომწონდა და წამოვედი იქიდან და შევედი ძალოსნობაზე. ესე დავინტერესდი და დავრჩი, გავაგრძელე ვარჯიში. ანუ ეს თავდაპირველი თქვათ შეხება რამდენად ხშირი იყო თქვათ შტანგასთან, თუ ეს იყო უბრალოდ ნივთი, რომელიც იყო დარბაზში და რომელიც რაღაცა გიზარდა? არა, ეს არ იყო ნივთი, ეს ძალიან გვჭირდებოდა და ძალიან ხშირად ჰქონდა შეხება და მე რა გადავწყვიტე, რომ შევსულიყავით უფრო რთულ. ელენე ჩავებმევი ცოტა, აი ზუსტად ამას ვიძახთი ყოველთვის თქვენ გადაცემაში, რომ ძალოსნობა სიმძიმეებთან ჭიდილი არის ყველა სპორტის სახეობაში. იყენებს ყველა სპორტი მეტნაკლებად, ზოგი 20% თავის საერთო მომზადებისათვის, ზოგი 30, ზოგი 50, ზოგი 10%, მაგრამ იყენებს. ამიტომ ასე ვთქვათ, უნიკალური სახეობა და აუცილებლად უნდა იყოს განვითარება ჩვენს სახეობაში, რადგანაც მოიხმარონ სხვა სახეობებიც. დიახ, თქვენ შემთხვევაში როგორ იყო? გამარჯობათ, მოგესალმებით პირველ რიგში მაყურებელს. ჩემ შემთხვევაში ევროპის ჩემპიონატზე თბილისში ჩატარდა, ვიყავი მოხალისე და დამაინტერესა ძალოსნობამ, ძალიან მოვიხიბლე და გადავწყვიტე მალევე შევსულიყავი ძალოსნობაზე. მე მქონდა ფიზმომზადება ძლიოსნობიდან, შუბის ყორცნელი ვიყავი და გადმოვედი ძალოსნობაზე. შემიყვარდა ეს სპორტი და ვფიქრობ, რომ გავაგრძელებ. ფაქტურად მოხალისეთ მისული აღმოჩნდი თუცებ დიდ სპორტში. თავიდან აი რამდენად გიზიდავდა და იგივე მოხალისეობა რატომ გადაწყვიტეთ? იმიტომ რომ თუ კი ჩვენ საუბრობთ წლევანდელი წლის მიღწევაზე, თამამად შეიძლება ითქვას, რომ წელს ჩატარებული შეჯიბრებები ჩვენმა მოხალისეებმა საერთაშორისო სარბელზე იმდენად გაითქვეს სახელი და იმდენად დიდი მოწონება დაიმსახურა საერთაშორისო ფედერაციების მხრიდან, რომ დღეს უკვე თქვენის თანამოხალისეს ყველა ნატრულობს. თავიდან თბილისში 2015-ზე ვაპირებდი გამოსვლას, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო ვერ გამომიყვანეს და დავრჩი მოხალისედ. მოხალისეობიდან მოხდი ძალოსნობაზე მოხალისედ და ამ გამიტაცა ძალოსნობამ. მოგეხსენებათ, ყველა სპორტს ჭირდება ფიზმომზადება, ძალა, ძალისმიერი რაღაც მოძრაობა და ფიქრობ, რომ ძალოსნობა მარტო მამაკაცებისთვის არ არის, ქალებსაც შეუძლიათ იყონ ძალოსნები. აი როდესაც მშობლების რეაქცია, მეგობრების, ახლობლების როგორი იყო? ბებიაჩემა ხელი შემიწყო ძალოსნობაზე, რომ მეულო, მაგრამ ბებიაჩემა არ იცის ჯერ.
Psychologiuri momentia, rotsa gadatsqitao aset sportze siarls, man uke psychologiuri momentia, ro gogora. Maram es psychologiuri datvirtva momixna da upro albat es. Tkuen shemtkhoveshi iqo es psychologiuri momenti, ro mains gogona zalosani. Chem shemtkhoveshi iqo meubnebonden ro dabali darchebi, khekhemaze problema, shulis problema, magram ar aris es es ekha, kho. არ იქნება არც სიდაბლის პრობლემა და არც შვილის გაჩენის პრობლემა არ იქნება და ვინც გვისმენს გირჩევთ რომ სცადოთ ძალოსნობა და შემოხვიდეთ თქვენც. ბატონ კახი მოკლედ თქვენ. ელენიკო შენგან დავიწყოთ. ჩემთვის ახლა უკვე ძალიან. სადე რა იცი რა ხდება. ოლიმპიური ჩემპიონის ტიტულს ვერ მოვიპოვებთ. აქედან გამომდინარე ჯობია დარჩეთ თქვენ სკოლ შემაწირე. ცხოვრების წესი მოგზანოთ. კი ბატონო. ბატონ კახე, თქვენ როგორ თვლით გოგონების გათესმოწოდება ძალიან კარგი სარეკლამო თქვენ საწყისია. თქვენ როგორ თვლით გოგონა ძალოსნობაში? გუშინძენ ქონდა შეჯიბრი საერთაშორისო ტურნირი ქალაქ მარნეულში და პარალელურად მიმდინარეობდა საქართველოს თასი. იქ ჭარბობს ალბათ მოგესენებათ ქვემო ქართლში ქართველი, არა ქართველი, მაგალითად აზერბაიჯანელი ეროვნებით, სომეხი ეროვნებით და სავსე იყო დარბაზი აზერბაიჯან გოგონებით და რომ დაინახეს ჩვენი შეჯიბრი, სოფიკო და მარი და თათიაც გამოდიოდა. ძალიან და ასე ვთქვით რა მოიხიბლენ, არ ვიცი. ნახე რა кай ტანი და რა кай სახე და რა кай კუნტი და ჩვენც გვინდა და ჩაეწინა სახეობაში. ჩაეწინა ახლა რამდენიმე დარბაზი გავხსნით ქვემო ქართლში. ბატა ხიზანაშვილის ხელმძღვანელობით უამრავი 8 დარბაზი ჩადგება წყობში ან ეს შუა რიცხვებში და მოვიწვიმთ ამ გოგონებსაც. რა თქმა უნდა არანაირი პრობლემა ზრდის არ არის, არ არსებობს, ეს დამტკიცებული არამჯერ უკვე თქვენ გადაცემაში ვისაუბრებმა. პირიქით, ხელს უწყობს ზრდის ჰორმონი მუშავდება ორგანიზმში და ყველა ჩემპიონი მამამისზე, მაგალითად ლაშა ერთთავით მამამისზე მაღალია და შესაბამისად ყობა ანუ ლაშას მამაც მაღალია თავის მშობლებზე. მეც ერთთავით მაღალი ვარ ჩემ მშობლებზე, არ ვიცი გუგონებმა თქვას. თქვან და 2-3 წელიწადში ვნახოთ შეიძლება ზრდის პროცესი უფრო გეიზარდოს. რა თქმა უნდა, ოლიმპიური სახეობაა. ყველა შემთხვევაში ჩვენ ხელს შეუწყო ჯერ დამწყებია მარი, სოფოს კი რაღაც სტაჟი აქვს უკვე რამდენიმე შეჯიბრზე გამოსული, 8 შეჯიბრზე როგორც წერან მითხრათ თვითონ თუ 9. წარმატებებს უსურვებ, ევროპის ჩემპიონატის მონაწილეა. მომავალ წელს არის ახალგაზრდული მსოფლიო ჩემპიონატი საქართველოში თბილისში და მინდა რომ გამოვიდნენ ეს ორი გოგონა და ამ ორს დაემატება კიდე სამი, რომლებიც უკვე ვარდიშობენ. ასე რომ ეს სახეობაც, ეს ოლიმპიური სახეობაც მწყობში დგება ნელა ჩვენს ქვეყანაში. ძალიან ბევრ ფედერაციას თქვათ აქ მოთხოვნა, რომ ვაჟების პარალელურად ქალთა სპორტიც განვითარდეს. ძალოსნობის ფედერაციაში, საერთაშორისოში არის ამგვარი მოთხოვნა, ბატონ კახი? კი, ხელს უწყობენ საერთაშორისო ფედერაციაც, რადგან ჩემი აზრით არა გოგონების, ასე ვთქვათ, ჭიდილთან ჭიდილი გოგონების საქმე, მაგრამ მაინც ვერ დაუშლით ამ სიყვარულს, ამ გატაცებას, თან ოლიმპიური სახეობა ხარდაჭერა არის საერთაშორისო ფედერაციიდან, როგორც მწვრთნელების ხრივ, როგორც სპორტსმენების მიმართ, როგორც საჯების მიმართ. ანუ ხდება ბალანსირება ხდება კაცებისა და ანუ დისკრიმინაცია აღარ იქნება გოგონებს ამ კაცების სახეობაში. თუმცა დღეს როგორ თვლით ბატონ კახი, გოგონებს შეუძლიათ ისევე დაიპყრო მწვერვალები, როგორც თუნდაც თქვენ იპყრობდით და თქვენი მეგობრები? თანაბარ პირობებში არიან ქართველი გოგოები საერთაშორისო არენაზეც. არანაირი შევიწროება არ აქვთ, არც აქ, არც საერთაშორისო, რაც მე როგორც ვიცი. შეიძლება მონაცემები, ფიზიკური მონაცემები, როგორც მოიხსენებათ, ქართველ მამაკაც და
Kalsat albat, logikuria, imtum getuit hamitum, ratovit zahiro, tanabari, auks, pro amagale bulitski, auks, chuan kaukasiur, asut quadrasas, da upro eadileba, tanabar, situaciashi, gamarjubebi, logotsai nahet, mochidaweps, zalus nepsa, tutanabarbus, pirubebshi, chavak inept, chuan halks, da, tuat igive, chitiluet halks. Უპირატესობა აქვს თხომე ფიზიკურად, ტექნიკურად, სისწრაფედ. Ამიტომ სრული რეაბილიტაცია შეუძლია, რეალიზება შეუძლია გააკეთონ ჩვენ გოგონებმაც ამ სახეობაშიც და ჩვენ რა თქმა უნდა ხარში დაუდგებით და ხელი შეუწყობთ. Სპეციალისტები იყვნენ ჩამოსული ევროპის ჩემპიონატზე და შეხედეს ახლა ქალაქში ხო გავატარეთ როგორც სტუმრები ვაჩვენეთ ხის შესანიშნავებები და თქვენს რო აი მონაცემები აქვს ფიზიკური მონაცემები რომ წარმატება ქონდეთ ამ სახეობაშიც ძალოსნობაშიც ქართულ გოგონებს. Сменელი გოლოდება, მოდით მას მოусმენოთ, გისმენთ გამარჯობა. Алло. მოგესალმებით. მოგესალმებით, მოგესალმებით და კიბოცაც გამდე დახალდებს ბრავოს დაესწრო. მოგესალმებით ბატონო. კიდე ბატონო გახი, თქვენთან მაქვს შეკითხვა თუ შეიძლება. ახლა რა მაინტერესებს? სოფლიო პირველობაზე ლაშა ნუ რა შედეგი უჩვენა ვიცი, მაგრამ აი ახლა თქვენი სახელობის ტურნირი რო იყო, ხო, მარნეულში. აი იქ შედეგი ძალიან დაბალი იყო. რა იყო მიზეზი? და მე რა მაინტერესებს, იცით? აი მაგალითად ის მარტო მძიმე წონაში, ისე იგი ატაცი, აკვრაში და საერთო ჯამი რამდენია სოფლიო ჩემპიონი? ის რაკეა? რეკორდი, სოფლიო რეკორდი. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონ გახიძანეთ. ლაშა ძალიან კარგად იასპარეზა მსოფლიო ჩემპიონატზე, შეიძლება ჩაითვალოს მიუხედავად მისი ახალგაზრდობის 20 წლის ბიჭია, თან 2 წელი არ ქონდა საერთაშორისო არენაზე, არც საქართველოს აგზავნული ქონდა მას გამოსვლა და ჩემი აზრით კარგად იასპარეზა 207-248 ეს ის შედეგია, რომ შეიძლება ვთქვათ, რომ შეიძლება ცოტა დაამატოს და медаლზე ვიბრძოლოთ ოლიმპიურ თამაშებში. რა შეიძლება გუშინ გამართულ შეჯიბრს მანაჩვენა 203 და 235 ცოტა ნაკლები. რა თქმა უნდა, ძიმე წონაში 5-5-10 კილოს დიდი მნიშვნელობა აქვს. ლაშა წევდა ძალიან ადვილად. თუ ადევნებთ თვალყოს 203 და 235-ით ძალიან ადვილად. აქ თამაშდებოდა მარნეულში სინკლერის სისტემით, ეს ის სისტემა არის, როდესაც ყველა ეჯიბრება ერთმანეთს. პატარა წონოსანი, საშუალო წონოსანი და ძიმე წონოსანიც ერთმანეთს ეჯიბრებიან, გამოყვანილია კოეფიციენტები ყოველ 100 გრამზე გამოყვანილია კოეფიციენტი, მაგალითად, საკუთარ წონას რო ვთქვა 60 და 100, 60 და 200 და ასე შემდეგ. ადის ბოლომდე 100-200 კილომდე საკუთარ წონით გამოყვანილია კოეფიციენტი. ეს კოეფიციენტი მრავლდება გაკეთებულ შედეგზე, ჯამზე და ასე რომ ყველა მონაწილე ეჯიბრება ერთმანეთს. ზუსტად ლაშას დაჭირდა ზუსტად ეს წონები დაძლევა 203 და 235, რომ ყოფილიყო პირველი სინკლერის ტაბულით. ეს იყო საერთაშორისო ტურნირი, მოწვეული ყავდა აზერბაიჯანიდან და სასომხეთიდან. კარგი ბიჭები იყვნენ, მსოფლიო ჩემპიონატებზე იასპარეზეს და ძალიან კარგი ბრძოლაც იყო. როგორც მატიროსიანი, როგორც ნაბიევი, აზერბაიჯანელი და სომეხი ძალიან დიდ შედეგებზე იყვნენ მსოფლიო ჩემპიონატზე და აქაც ჩვენ ტურნირზე და ამიტომ ლაშას მოუწია ბრძოლა. აი ეს შედეგი საჭირო იყო, საკმარისი იყო ის, რომ გაემარჯვა და ამიტომ მეც აღარ წავიდა. მსოფლიო რეკორდი არის 460 თუ არ ვიცი, 460 მძიმე წონაში ორჯიჩი, რომელიც მიზანი ჩვენც ამოღებული გვაქვს როგორც ამიზნეთ და ლაშას შევეცდებით, რომ იასპარეზებს ევროპის ჩემპიონატზე და ოლიმპიურ თამაშებზე და შევეცდებით რომ მიუახლოვდეს როგორც ატაცში, ძალიან ახლო არის ატაცში, ჩემს თვალწინ მაგალითად კი დაძლია სავარჯიშო პირობებში, საშეჯიბრო პირობებში ხელი მოეცა და ამიტომ პირველი მისვლა გააფუჭა. ამიტომ ძალიან დიდი პერსპექტიული ბიჭია და წარმატებას უსურვებ. ერთი მიახლოებით 8-10 წელი მის სახელს ხშირად გაიგონებთ საერთაშორისო არენაზე. რაც შეეხება თავად აი მძიმე წონაში რეკორდს, ჩვენი მსმენელის მეორე კითხვა იყო, რა არის დღეს მსოფლიო რეკორდი? 460 ორჯიჩი იყო და ორჯიჩი. აკრაშია 263, ატაცი არის 214. გოგონებო, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, თქვა უახლოესი საერთაშორისო შეჯიბრი? ბატონმა გახიმრძანა, რომ სოფო თქვენ გაქვთ, თქვა უკვე მონაწილეობის მიღების გამოცდილება და რამდენად რთულია, როდესაც გამოდიხარ უკვე საერთაშორისო სარბილზე, ნებისმიერი რანგის შეჯიბრზე და იწყებ ბრძოლას პირველობისთვის. ანუ რამდენად რთულია იქ თავი დაიმკვიდრო?
როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს ჩატარდა ევროპის ჩემპიონატი, მე მანდ მივიღე მონაწილეობა. თავიდან არ დაგიმალოთ, ძალიან ნერვიულობდი, იმიტომ ნერვიულობდი, რომ ეს ჩატარდა საქართველოში, ჩვენ კედლებში ჩატარდა და უფრო მაგიტომ ნერვიულობდი. Magram თვითონ შეჯიბრზე არ ნერვიულობდი ცოტა თავიდან, მაგრამ გამოვედი თუ არა, მაშინვე მომეხსნა ყველანაირი დაძაბულობა და ნერვიულობა. ვფიქრობ, რომ არ არის რთული გამოსვლა საერთაშორისო შეჯიბრზე, თუ ხარ მობილიზებული, უნდა მობილიზდე და არ უნდა ინერვიულო. კი, მაგრამ ამისთვის ალბათ პირველ რიგში საკუთარ თავიც უნდა შეამზადო, ხო? და რაც უფრო მეტი იქნება მსგავსი გამოცდილება, ეს ნერვიულობის კომპლექსიც უკვე დაძლეული იქნება. რა თქმა უნდა, ჩვენ გამოვდივართ აქ საქართველოში შეჯიბრებებზე და ალბათ ვეჩვებით ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, განსხვავდება საერთაშორისო შეჯიბრებები ჩვენ შეჯიბრებებს, მაგრამ ვემზადებით ალბათ შეჯიბრემდე ფსიქოლოგიურად. ვიდრე მარიამ თავად უპასუხებ ამ კითხვებს, მოდით მოусმინოთ მსმენელი გველოდება და შემდეგ თქვენ ბრძანეთ გისმენთ გამარჯობა. მოგესალმებით. Алло. მოგესალმებით. გენაცალი, ძალიან ძალიან მიყვარხარ ელენიკო, გილოცავთ სამდეგ შობა ხალხლებს. დიდი მადლობა. ხოდა კახი კახიაშვილი ჩვენი სამაგო სპორტსმენს წარმატებებს უსურვებთ. მადლობა. ძალიან გვიყვარხარ, ძალიან ჩემო კარგებო. უსინათლო ვარ 80-მდე ქუთაისიდან კიდე გავს, ძალიან გვახარებს, როცა ჩვენი სპორტსმენები გვახარებენ, აღარაფერი აღარ წკივა და აღარაფერი გვაწუხებს, ეს უნდა ეცოდეს კარგად. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, გილოცავთ და დიდხანს იყავით, ჯამრთელად დამხნეთ. მადლობა მსმენელს. ბატონო კახი, ეს ის შემთხვევაა, სპორტი და ხელოვნება შეიძლება ითქვას, როდესაც მართლა ყველაფერი გავიწყდება, როდესაც ჩენი ქვეყნის წარმომადგენელი გამოდის და გვაქვს წარმატებები, გვაქვს საერთაშორისო არენაზე სპორტ, ჩვენ სფეროს მემაყება, რომ ჩვენ სფეროს აქვს საერთაშორისო წარმატებები. მაგალითად გეტყვითა, ჩვენ სახეობაში 110 სპორტსმენი არის სულ და დღეს წელს, აი მთელ წლის განმავლობაში 18 მედალი ჩამოვიტანეთ მსოფლიო ევროპისა და ტურნირებით. ეს არის ჩემი აზრით ძალიან დიდი შედეგი, რომ 100-მა კაცმა, 110-მა კაცმა 18 მედალი ჩამოვიტანა. და 110 კაცი სულ მთელ საქართველოში. მთელ საქართველოს მასშტაბში ყავს სულ 110 კაცი. ეს იქნება ჩვენი პრიორიტეტები მომავალ წელს, რომ ინფრასტრუქტურა გავაძლიეროთ, მწვრთნელები კვალიფიკაცია უმაღლოთ, ახალბედა მწვრთნელებს დავაწყებინოთ, ვასწავლოთ, რომ რეგიონებში დაიწყონ ვარჯიში და გაორმაგდეს, გასამაგდეს ეს რაოდენობა და შესაბამისად, რა თქმა უნდა, შედეგიც არ დააყოვნებს. წელი არ გავარო მსოფლიო ჩემპიონატიდან, ევროპის ჩემპიონატიდან მედალი არ ქონდეს ჩვენ ძალოსნებს. ვითვლებით ჭიდაობების შემდეგ ლიდერი სახეობა და არ უნდა დაიკარგოს ეს, უნდა გაძლიერდეს, მით უმეტეს, რომ კოეფიციენტი არის ძალიან მაღალი შრომისა, ანუ შედეგისა და ხარი უნდა დაგვიჭიროს, მე პროგრამა წარუდგინე სამინისტროს, ხელისუფლებას და ალბათ დაამტკიცებენ, ვიმედოვნებ, რომ დაამტკიცებენ. არ არის რაღაც დიდი მოთხოვნები, ჩვენ დაბალი ხალხი ვართ, მიწასთან ახლო ვართ, არ გვინდა რაღაც სართულებზე ოფისების დარბაზების, ჩვენ საკმარისია სარდაფი, ნახევრად სარდაფი. აი ეს იქნება ჩვენი მიმართულება მომავალ წელს. და ხელოვნებიც იგივე წარმატებები აქვს და უფრო გაუორმაგდეს მომავალ წელს. კლავ მსვენელი გველოდება, გისმენთ გამარჯობა. გისმენთ. Алло. Дех. Елена, калодно Елена. Мне ещё мевреков Кутайсан. Ай, შეკითხვა მქონდა და ტელეფონი გაეთიშა. Дех, ძანეთ, კი ბატონო, გისმენთ. ასეთი შეკითხვა მაქვს კახისთან. Ай, ეხლა როცა ტალახაძეს ჩვენს ლაშას ეს ოქროს მედალი დადგინდა. ეხლა ამით ლიცენზიაზე თუ მოგემატება, ამაზე ოლიმპიურზე თუ მოგემატება, რომ დაგემატოს და სპორტსმენებს მეცმა მიიღონ მონაწილეობა. მადლობა, სწორი კითხვა, შეიძლება მოგემატოს. ჩვენ ეხლა გვაქვს სამი ლიცენზია კაცებში. გვაქვს შანსი მომავალ წელს კონტინენტალური ჩემპიონატების შემდეგ, პირველობების შემდეგ შეიძლება დაგვემატოს კიდევ ერთი ლიცენზია გოგოებში. აი ნახოთ, როგორი ბედიღვალი ექნება ახალად მიღებულ მოქალაქე ანასტასია გოტფრიდს. რაც შეეხება მამაკაცებში, შეიძლება გადათამაშდეს ქულების რაოდენობა. მოგახსენებთ, რომ რუსებს 4 სპორტსმენი ჩაუვარდათ, არა ერთი, არა ორი, 4. ამ მსოფლიო ჩემპიონატზე კასახებს 4 ჩაუვარდათ, აზერბაიჯანელებს 4 ჩაუვარდათ, ბელარუსებს 2 ჩაუვარდათ. ანუ ტენდენცია არის სახეობაში, რომ გაიწმინდოს სახეობა. მეც ამის მომხრე ვარ, პრევენციულ ზომებს ვიღებთ ჩვენ ფედერაციაში, წინასწარ ვამოწმეთ, ბევრჯერ ვაფრთხილებთ
კონსულტაციები გვაქვს სპორტსმენებთან, მწვრთნელებთან, თუ რითი შეიძლება შეიცვალოს არა აგრძელო ბუნებრივ საკვებებით, ისე რომ არ დაზიანდეს არც ორგანიზმი, არც ფედერაცია, არც ქვეყანა, ქვეყნის იმიჯი. ამიტომ პრევენციულ სერიოზულ ზომებს ვატარებთ ფედერაციაში, რომ მე მსგავსი არ ჩატარდეს. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვიხელთო ახლა და პალიკო კასრაძეს და თემური უკლებას მოახსენო, ასევე ჩვენ იურისტ, რომელიც საერთაშორისო საქმიანობაში გვეხმარება, გიორგი ტურაზაშვილი, ადვოკატი არის. ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობთ როგორც ოლიმპიურ კომიტეტთან. ამიტომ შესაძლებელია მომავალ წელს კიდევ ერთი ლიცენზია დაგვემატოს და შეიძლება ორიც კი. და ეს შეიძლება იყოს, ვთქვათ, ჩვენ გვყავდეს ისტორიაში პირველად მონაწილე გოგონაც ოლიმპიურ თამაშებს. წელს, როგორც მოგახსენებთ, პირველი ანიბანი, ასე ვთქვათ, გამოვიდნენ გოგონები საერთაშორისო ასპარეზობის მსოფლიო ჩემპიონატზე, იყო იასპარეზა თათიამ და ანასტასიამ. თათიამ და სოფომ იასპარეზეს ევროპის ჩემპიონატზე მომავალ წელს ახალგაზრდებში. თელიანად გუნდი გოგოებისა ჩადგება ალბათ, ვინც აყვავს უყოლა გამოვა, საშუალება გვაქვს, იმიტომ რომ ხარჯები საერთოდ არა გვაქვს, ფაქტიურად აქ ჩვენს ქალაქში ჩატარდება და ესეც მნიშვნელოვანია, რომ გოგოების ძალოსნობაც იდგავს ფეხს. მოდით მარიამ, თქვენ ბრძანეთ, აი რამდენად რთულია ეს მომენტები, როდესაც გამოდიხარ და ჯერ საკუთარი თავი უნდა მოამზადო. მართალია თქვენ არ გაქვთ თქვათ ესეთი დატვირთვით გამოცდილება, მაგრამ როდესაც უყურებდით იგივე ევროპის ჩემპიონატს, მოხალისე ფაქტურად მონაწილეა. მეგონა რთული, მაგრამ არც ერთი რთული აღმოჩნდა. მოგეხსენებათ 26-27 დეკემბერს მარნეულში ჩატარდა ბატონი კახიაშვილის სახელობის საქართველოს ჩემპიონატი. მივიღე მონაწილეობა, ეს იყო ჩემთვის პირველი შეჯიბრი ძალოსნობაში და ჩავაბარე ის ტესტი, რაც უნდა ჩაემბარებინა, ის ჟილკა დავინახე ჩემში, რაც მინდოდა და ჩემმა ტრენერმაც აღნიშნა, რომ კარგი იყო პირველი ცდისთვის და ტესტი იყო ჩაბარებული და ძალიან გამიხარდა. რა იყო ეს ტესტი? როგორია თქვა თქვენი გოგონების და მწვრთნელების ურთიერთობა, როდესაც გეკმაოთ რაღაცას და ეს ეტაპები იწყება? არის სპორტსმენები, როდესაც ფიცარ გასახურებელში, ფიცარნაგზე არიან ძალიან ჟილკიანები და თავისუფლად იტაცებენ და კრავენ, ხოლო როდესაც გამოდიან იქ მთავარ ფიცარნაგზე, იქ ცოტა ფრთხებიან და ვერ აჩვენებენ თავიანთ თავს, მაგრამ ჩემ შემთხვევაში პირიქით აღმოჩნდა და გამიხარდა და მინდა პირდაპირ ერთ-ერთვის არგებულ და მადლობა გადაუხადო ჩემ ტრენერ თემურ ჯანჯღავას და ბატონ კახიაშვილს, რომ მეხმარებიან, ფეხი ავიდგათ და მივიწვე მწვრთნელებისკენ, რაც ჩემთვის აუცილებელია. სოფო, თქვენ შემთხვევაში როგორ არის? არის ორი განსხვავებული სოფო, როდესაც ვარჯიშობს, ემზადება შეჯიბრისთვის და როდესაც მთავარ ფიცარნაგზე გამოდის. თმებს იღებს ხოლმე. კი, არის, რა თქმა უნდა, შეჯიბრზე უფრო ესე ვთქვათ, გაგიჟებული ვარ ხოლმე. ყოველთვის ძალიან იშვიათად, რომ თუდად გამოვსულარ, ყოველთვის კარგად გამოვდივარ. ვარჯიში არის სულ სხვა, შეჯიბრი არის სხვა. და ყოველთვის კარგად გამოვიდე. ვცდილობ, რომ კარგად გამოვიდე. ბატონ კახი, გოგონები უფრო დამჯერი სპორტსმენები არიან თუ ბიჭები? ძალიან კაპრიზულები არიან, როგორც ცხოვრებაში, ისე დარბაზში გოგონები, მაგრამ ასე ვთქვათ, რქებს თუ აქვთ, რქებს უგრიხავენ მათი მწვრთნელები, პირადი მწვრთნელები. ეს ხუმრობაში, რა თქმა უნდა, ვცდილობ, რომ დავამყაროთ ეს ურთიერთობა ადამიანური, გავიგოთ რა უჭირს, რა პრობლემა აქვს, რა ტრავმა აქვს, შეიძლება ცოტა მორცხობს და არ თქვას ბოლომდე, ამიტომ ას საჭირო მწვრთნელი იყოს ნაწილობრივ ფსიქოლოგიც, რომ ამოიკითხოს მის მოქცევაში, თვალებში რა უჭირს და ამის მიხედვით დაუწეროს დღევანდელი ვარჯიში გაკვეთილი. მოგახსენებთ, რომ გოგონებს აქვთ უფრო წვრილი ღერძი, შტანგა ეგრეთ წოდებული, უფრო პატარა და ჩვენ შევიძინეთ ძალიან ბევრი ამ წელს ევროპის ჩემპიონატზე, იძულები შევიძინეთ, რადგანაც გოგოები იმდენი არ ყავს, მაგრამ შევიძინეთ, ამიტომ თითოეულ გოგოს თავის პერსონალური შტანგა ექნებათ, ჯერჯერობით ასე იქნება და ბავშვებიც ივარჯიშებენ ახალ დარბაზებში ამ შტანგებით. ბატონ კახი, როდესაც ჩვენ საუბრობთ ბავშვებზე, რა ასაკიდან შეიძლება თქვათ გოგონები მოვიდნენ და რა ასაკიდან შეიძლება მათი თქვათ დატვირთვა? ოღონდ მოვიდნენ, რასაკიც უნდათ ქონდეთ, არა აქვს მნიშვნელობა, ჩვენ მივიღებთ უყოლას 70 წლამდე.
შემდეგ უკვე საშიშია. ამიტომ ვიღებთ ჯერჯერობით, მე როგორ რა თქმა უნდა გაიზრდება კონკურენცია, კონკურსი, შეჯიბრი და საუკეთესოები მოხდებიან ასბათ ნაკრებშიც და წავლენ საერთაშორისო ასპირანტურას. ჯერჯერობით ღია ჩვენი კარი ნებისმიერ ასაკისათვის. აი ხო მისაღებია უფრო 12-დან 14 წლამდე მოგზანდეთ. ბიჭებიც ასე, ბიჭებიც ასე ამბობთ. დიახ, ბატონ გახი, აი საბედნიეროდ ბოლო პერიოდში გოგონებმა ვთქვათ არაერთ ისეთ შეჯიბრზე იმარჯვეს, როგორც არის ციუდო, ვთქვათ თავისუფალი სტილით მოჭიდავები ცდილობენ, რომ აი ეს დამკვიდრდნენ. რატომ, აი რატომ იმძლავრა ესეთმა სახეობებმა და რატომ მოვიდა ეს შედეგები? იგივე ძალოსანი ჩვენი გოგონები. ვერგეს ვითარა არის კი ვთვლით რომ ევროპული ქვეყანა ვართ, ვთვლით რომ ევროგაერთიანებისკენ მივისწრაფი და ფასეულობებისკენ, მაგრამ ალბათ არსებობს ის რაღაც მორცხობა, რაღაცნაირი ტრადიცია ალბათ რომ ადამიანი ალბათ უნდა იყოს სახლის მიდამოებში. ახლა ალბათ უფრო გაიხსნა კარი მიდამო არეალი, ინტერნეტი და უფრო აქტიურები გახდნენ, გამოამჟღავნეს და გვიტევენ ყველა მხრიდან, მოკლედ დარბაზებში აგერ უკვე ხუთი გოგონაა და კიდე სურვილებიც არიან, თუ დაემატება მომავალს და გუნდი როგორც გუნდი ჩამოყალიბდება. დღეს არა ყოს გუნდი ჩვენ კატეგორიაში თითოეულა გოგონა ყოს. ამიტომ მომავალს გვინდა ჩამოვაყალიბოთ ქალთა გუნდიც, რომ სრულყოფილად ვიასპარეზოთ საერთაშორისო ჩემპიონატებს. გოგონებო, აი როდესაც ბიჭები არიან დარბაზში, არის ის მომენტი, რომ აი ეს გოგოა და ამასთან ერთად როგორ უნდა ვივარჯიშოთ? თქვენ გაქვთ ის მომენტი, რომ მასთან ერთად როგორ უნდა ვივარჯიშო? კი, სოფო, მოდი თქვენ ბრძანეთ, იმიტომ რომ თქვენ უფრო მეტი გამოცდილება გაქვთ. როგორია ბიჭებთან ერთად ვარჯიში საერთოდ ტენდენცია? თავიდან ცოტა მორცხობა იყო და ძალიან მერიდებოდა. მე შევეჩვე უკვე 2 წელიწად ნახევარია დავდივარ და შევეჩვე. მათ ძალიან თბილად მიმიღეს, უბრალოდ ჩემ ხრიდან ცოტა მორცხვი ვიყავი. მაგრამ მე უკვე აღარ ჩაულებრუვათ ვარჯიშობთ ერთად, მე ბიჭებთან ერთად ვიყავი შეკრებაზე, არაერთ შეკრებაზე ვიყავი და ძალიან კარგად მშვენივრად და სახალისოთაც კი ჩავიარეთ ეს შეკრებები. ვატარებთ ხოლმე კაცების და ქალების საერთო ცნას, მაგრამ ახალწლიდან ასე აღარ იქნება, ცალკე იქნებიან გოგონები, ცალკე იქნებიან ბიჭები, ცალკე უფროსი მწვლელი ყავს გოგონებს და ცალკე ბიჭებს. დიახ, მსმენელი გველოდება, გისმენთ, გამარჯობა. ჰელო. მოგესალმებით. მოგესალმებით, გენაცვალი, შეთქმულად გიჩვენეთ. მე თქვენი ბებია გილოცა წარმატებებს მიხარია ნამდვილად. თან ეხლა წინატრებდი ახალ 7-7-ისაც რომ გარე დაცული იქნება თავისი სწრაფი გონი თუ არავინ არ შეაშინე ზოგს, ეხლა რომ ჭიის ეშინი იმას რა უნდა მოთხო. ვაშკაცი გოგონი ხოლებია და კარატისტები თუ არიან გოგონები? რა თქმა უნდა, არიან. კი ბატონო, არიან კარატე. არ ქონდათ მონაწილეობა შეჯიბრში? ისინი სხვა სახეობის წარმომადგენლები არიან. მე გპირდებით რომ იქნებიან უახლოეს მომავალში ჩვენი სტუდიის სტუმრები და თავად ისაუბრებენ, თქვათ, აი ამ სახეობის მიმდინარეობის შესახებ, თუმცა საკმაოდ მიხარია რომ ქალბატონი გვიკავშირდება და ესე გქომაგობთ გოგონებო. ეხლა მე ფიქრობ და დარა შეგეთვა. დიახ. კარატისტები გოგონები როცა არიან და ჩინეთში რო არიან, ფიჭებთან რომ ვარ თუ ფიეთ შეკინება, ასე ჩვენთან მოხდება? ძალიან დიდი მადლობა, ალბათ არა, დიახ. არა, არ შეიძლება ქალთა შეჯიბრები ძალკია ჩვენთანაც კარატეში ყველა სახეობაში და კაც გარდა ზოგჯერ ხდება. თუ არის, თუ მადო ჩაცაგეცხეს კეში. არის მაგალითად ტენისში ხდება ხოლმე შერეული შეჯიბრები, მაგრამ ჩვენ სახეობებში არ არის ძალკე ქალები ძალკე. ძალკე, დიახ. მოდით მარიამ თქვენ ბზანე, თქვათ ბიჭებთან ერთად ვარჯიში და ეს ქონდათ ეს მაინც აი კომპლექსიც და თქვათ რაღაც მორცხობის ფაქტორიც. მე ახალ დაწყებული მაქვს ძალოსნობაზე სიარული და ანუ არის კი მორცხობა არის, მაგრამ ვფიქრობ რომ ყველაფერი მიჩვევადია და ესეც გაივლის და ჩამოყალიბდები სპორტსმენად. დიახ, ეს მორცხობადობა რაში გამოიხატება? თქვათ გერიდებათ რომ მაცავით ვერ წევთ შტანგას თუ თვალების დაღუნვა? რა თქმა უნდა არ იყურებიან პარამეტრების გამო.
არა, ნუ ყოველ შემთხვევაში ეს პარამეტრები დღეს უკვე დაცულია, ხო, როდესაც ხართ ერთად დაბაში. სოფო, ყოფილა ხოლმე ესეთ შემთხვევები, აი, როდესაც თქვა წურთნის პროცესში დავალებში რაღაც რჩევები მოუციათ მათ, გიყურებენ, გულშემატკივრობენ, შეჯიბრისთვის როდესაც ემზადებით, ყოფილა ეს მომენტები? ანუ მხარდაჭერა მათგან მოდის? კი, ძალიან ხშირად, როგორც მწვრთნელებისგან, ასევე სპორტსმენებისგან, განსაკუთრებით როცა შეჯიბრზე გავავდივარ, მაშინ განსაკუთრებით გულშემატკივრობენ. აი, როდესაც ხართ დარბაში, იგივე თბილისში, ვთქვათ, მაყურებელმა როგორ მიიღო, ვთქვათ, თქვენი ჭიდაობა? თათიას შემთხვევაში მისი მამის ფაქტორიდან გამომდინარე ძალიან დიდი იყო, ვთქვათ, ყურადღება, რომ მამა პოლიტიკოსი და შვილი ძალოსანი და რაღაც ეს მომენტი იყო, რაღაც ერთიხანობა, მაგრამ შემდეგ, აი, როგორ წამოვიდა თქვენს თან, როგორ მოვიდა გულშემატკივარი? Უფრო გულშემატკივარი, უფრო როცა ევროპის ჩემპიონატისთვის ვემზადებოდით, ჩვენ ვემზადებოდით წყალტუბოში და იქ ჩამოვიდნენ ჟურნალისტები და უფრო ტელევიზორიდან გამიცნეს და უფრო ესე გულშემატკივრობენ. იგივე ვთქვათ, აი, ეს სპორტული სამოსი, ვთქვათ, კოსმეტიკა არის დარბაზში თქვენგან ყოფილი ნაწილი რაღაც იპრანჭები? თავიდან არა, კაცრად არა, მაგრამ მერე კი ძალიან. ვაიმე. მე არა მაუწყებ ამ დროს კოსმეტიკა და ყველაფერი. შეჯიბრამდე ყოველთვის ვემზადები, ესე ვთქვათ, კოსმეტიკა, ჩაცმა, თმები, ეს ყველაფერი აუცილებლად. ანუ გაქვთ რაღაც ეს უკვე ეს რიტუალი, რომელიც? ეს კი, ეხლა უკვე კი კომპლექსი მოგვეხსნა. ქალობას არ კარგავენ ალბათ. და კომპლექსებული ვიყავით. და მაინც ჰქონდათ ეს მომენტი, ხო? კი, თავიდან იყო ძალიან. გიფრთხილდებიან ბიჭები? გიფრთხილდებიან თუ პირიქით? თქვენ უფრთხილდებით ხო? მსგავსენელი გველოდება, გისმენთ, გამარჯობა. ესა, შტანგა ხომ ქართული სიტყვა არ არის? არა, არა, ღერძი. ო, შტანგა. ძელი, დიახ. დიახ. შტანგა რუსულია. რატო არ ეხმარება ეს? კარგი, ნახვამს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დიახ. ძელი ინვენტარი მაგალითად შტანგა არის ქართული სიტყვა, უცხოურია. სიტყვა, მაგრამ გოგონებმა დაიპყრეს. დაპყვიდრებულია მაგალითად საქართველოსში, მაგრამ მე მომხრება, რომ გამოვიყენოთ ქართული სიტყვები კიდევაც. დიახ. ბატონ კახი, 2016 წელი ძალიან მნიშვნელოვანი წელია ჩვენთვის. ფაქტობრივად როგორი იქნება ეს მზადების ეტაპები, როგორი იქნება, ვთქვათ, ეს გეგმა, რომელიც უკვე ალბათ გაწერილი გაქვთ და იგივე ძალოსნობის მიღწევები წლის აღმოჩენათაც კი აღიარეს, დავასწრებ მოვლენებს და ვიტყვი, რომ რამდენიმე დღეში სპორტისა და ახალგაზრდობის მეთა სამინისტროს ორგანიზები დაჯილდოების საზემო ცერემონია შედგება, სადაც თქვენი ფედერაცია კიდევ ერთი ჯილდოს მფლობელი გახდებოდა. როგორია, ვთქვათ, გილოცავთ? მადლობა ინფორმაციისათვის, არ ვიცოდი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა მხარდაჭერებს მოუხადო, გამოუცხადო. წლევანდელ წლის, ასე ვთქვათ, ჩვენ ფედერაციის მხარდაჭერებს არის ოლიმპიური კომიტეტი, რა თქმა უნდა, სპორტის სამინისტრო, რომლის გარეშეც ჩვენ ვერ გავაკეთებდით სწორე მუშაობა, მორალური, ტექნიკური მხარდაჭერა, თუნდაც არჩევებით მხარდაჭერა. ეს არის ჩვენი გენერალური სპონსორი რომპეტროლი, აუცილებლად არ შემიძლია რა თქვა, ეს არის ტექნიკური მხარდაჭერი Nike და LA-CO და PSM, რომელიც ახალი ორგანიზაცია სპორტსმენებს ეხმარება. ყველა ხალხს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო და კვლავ ჩვენთან ერთად, კვლავ სპორტის განვითარებასთან ერთად იყვნენ მომავალ წელსაც. შემდეგ მიზნები არის რა? შემდეგი, რა თქმა უნდა, გაუმჯობესება ინფრასტრუქტურისა, რა თქმა უნდა, ოლიმპიური მედლები, რა თქმა უნდა, გოგონების აქტიური ჩართვა მომავალ წელს. ჩვენ არ დავიშურებთ ძალებს და გავაგრძელებთ ამ რითმში. გვაქვს დაგეგმილი სერიოზული სემინარები, სასწავლო, სამედიცინო, სამსაჯო, ეს აუცილებელია, საწურთნო სემინარები დაგეგმილი ჩვენს ფედერაციაში. მოწესრიგებთ, ცოტა ნიუანსები გადაგვჭა შიდა ფედერაციის სტრუქტურები და ლიტურან მუშაობაში. მინდა ეს გაიმართოს, რომ არ ვიყოთ დამოკიდებული თუ რომელი პრეზიდენტი მოვალეში, რომელი აღმასკომი ეყოლება, რომ ტექნიკურად იყოს სისტემა გამართული და იმუშაოს იმის და მიუხედავად თუ ვინ ხელმძღვანელობს. ან ნაკლებად გავლენა ქონდეს ამ ხელმძღვანელს, უფრო მაგრა იმუშაოს თვითონ სისტემა. ეს არის ჩემი მიზანი, დამკვიდრდეს ჩვენს ფედერაციაში. თუ შედეგის არ დააყოვნებს ალბათ,
რა თქმა უნდა, გაიზრდება სპორტსმენთა რაოდენობა, შედეგს თუ ვერ მიაღწევენ, რა თქმა უნდა, ჯანსაღცხურების წესში ჩავრთავთ ამ ახალგაზრდებს. აუცილებელია ეს სკოლებში თან ერთად ვიმუშავებთ, ახლა გვაქვს დასახული მოვალწეს უკვე საჩვენებელი ვარჯიშები სკოლებში, ქალაქის ძირითადად ქალაქი უფრო გვაინტერესებს, როგორც საჩვენებლად რომ მოვიჭიროთ, თუ სოფლებში ძალიან ადვილად მოდის ახალგაზრდა, იმიტომ რომ ნაკლებობა არის ამ ასე ვთქვათ დარბაზებისა ან კულტურის რაღაც ღონისძიებისა ან რაღაც ნაკლებობა და ძალიან ადვილად ივსება დარბაზებით და ქალაქი უფრო პრობლემატიურია ამ მიმართულებით. თან ინფრასტრუქტურა არ გვიწყობს ხელს, ძალიან პატარა, ძალიან ცოტა გვაქვს დარბაზები და მერიას მინა ძალიან დიდი ხარდაჭერა რომ გვაქვს. ევროპის ჩემპიონატი ჩავატარე, ძალიან აქტიურად იყო ჩვენთან ერთად თბილისის მერია. მოვალ ევროპის ჩემპიონატზეც დასახული საერთაშორისო ტურნირი გვაქვს დასახული უკვე მერიის ხარჯებით და ბატონ დავით ნარმანიასაც დიდი მადლობა. ვიმედოვნებ, რომ ასე გაგრძელდება და გაუმჯობესდება ყურადღებაც, ხარდაჭერაც, ტექნიკური გინათ, ფინანსური გინათ, უბრალოდ მორალური გინათ, ის სფერო არის, რომელსაც შედეგი აქვს საერთაშორისო არენაზე, ვის თუ არა სპორტს თუ არ დავეხმარეთ. ბატონ კახი, ფაქტურად ნელ-ნელა სრულდება ჩვენი გადაცემა და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ 5 იანვრამდე ვეღარ შევხვდებით ერთმანეთს და მინდა მოვლენებს დავასრო და პირველებმა მიულოცოთ ბატონ ვანო გრიგოროვს, ლეგენდარულ მწვრთნელს დაბადების დღე. წარმატება მინდა ვუსურო მას, ჯანმრთელობა და დიდხან სიცოცხლე, იმიტომ რომ ის კლავ თქვენთან ერთად არის და ფაქტურად მისი ნებისმიერი ერთი სიტყვაც და ნებისმიერი ერთი რჩევაც კი უკვე იმდენად დიდი გაკვეთილია, რომ შეიძლება ეს გაკვეთილი ისევ ჩემპიონობით დასრულდეს. მაგრამ უყარხა ელიკო ვანოს ხოიცი, დიდი სპორტსმენი, დიდი პროფესიონალია, შეიძლება მასთან ნებისმიერ საკითხზე საუბარი, მით უმეტეს ახლა რა თქმა უნდა ძალოსნობის ირგვლივ, ის ახლა პოლონეთში იმყოფება, სამწუხაროდ მოხდა ის არა სასიამოვნო ეტაპი, რომ ჩვენს ფედერაციაში რო ის აღმოჩნდა პოლონეთში, მაგრამ შევეცდებით, რომ ჩამოვიდეს ჩვენ გვერდზე იყოს. რა თქმა უნდა, როგორც მწვრთნელი აღარ იქნება, მან განაცხადა, რომ დაამთავრა სპორტული კარიერა, აღარ ავარჯიშებს. დიდი სპორტსმენების გამზრდელი ადამიანია და ყველაფერი კარგს უსურვებ მას და მის ოჯახს. წარმატება და 2016 წელს თქვენ რადიო მსმენელს ყველას დიდი მადლობა ყურადღებებისთვის და ბრავალ წელს ახალ წელს დაემსახურეთ. ბატონ კახი, აი დღეს შეიძლება ითქვას, რომ რომარა ვანო გრიგოროვი თქვენი ეს წარმატებები არ იქნებოდა? არა, რა თქმა უნდა, არ იქნებოდა. შემთხვევით ვარ ამ სახეობაში, ვანო გრიგოროვის დამსახურება არის. საერთოდ არ მომწონდა სახეობა, არ მიყვარდა ეს სახეობა. ბიჭაჩემი იყო ძალოსანი და ცოტა ასე ვთქვათ ვაშახიებდით ხოლმე და შემდეგ უკვე აი ამ ადამიანის ვაძლია, რომ ვანო გრიგოროვის, რომ შემაყვარა სახეობას. ის იყო ადამიანი, რომელიც იყო მეგობარიც, პროფესიონალიც, ფსიქოლოგიც, ძმაკაციც. თამაშობდით, ვერთობოდით, წყეში დავდიოდით, ლაშქრობებს ვაწყობდით, თამაშობდით უშუალო დარბაზში, ოჯახური რაღაც პატივის თემა. შემდეგ უკვე დანაცვლებმა მოუნათლე მას ბიჭი და შემდეგ. ანუ დიდი მნიშვნელობა აქვს მწვრთნელს, რა მწვრთნელი ავარჯიშებს, როგორი სპეციალისტია და ვანო გრიგოროვი არის ზუსტად ის ადამიანი, რომელსაც პატივს უნდა ვცეთ მუდამ ჩვენს ქვეყანაში და არ უნდა ვიწყოთ ასეთი ადამიანები, ვისწავლოთ მათგან და გავაძლიეროთ ეს სკოლა, საცნო სკოლა ჩვენ ქვეყანაში. მადლობა. სოფო, რას უსურვებთ რადიო მსმენელს? ჩვენ ეხაც კი ვარჯიშიდან ვართ მოსულები, ძალიან დაღლილები ვართ და FM 102.4-ზე გისურვებთ ულევ და უბედნიერებას, გისურვებთ რომ ჯანსაღად გეცხოროთ დამდეგ ახალ წელს. ჩვენ მე და სოფო ვაპირებთ, რომ დავიბედოთ ვარჯიში, ორში და თქვენც გისურვებთ, რომ ყოფილიყავით ისეთივე ჯანსაღები, როგორიც ჩვენ ვართ მომავალი სპორტსმენები. ელენკო, ყოველები და თქვილელობა მოგართ, მსგავსება, ხო? კი. თქვენ გილოცავთ ყველას დამდეგ ახალ წელს, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და რაც თქვენ გულს და სულს გაეხარდება იმას. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები და რა ვიცი, ყველაფერი ღვთიურად და ლაღად განვითარდეს და გალამაზდეს, თქვათ ესა თუ ის ბაღიც, თქვათ გამოსახულებაც და ასე შემდეგ. მოდი თქვენ ბრძანეთ, თქვათ აი როგორი უნდა იყოს
მომავალ წელს იგივე ეს ოლიმპიური თამაშების ეს განრიგი და როგორ ფიქრობთ, ჩვენ გვაქვს იმის შანსი, რომ რომელიმე მათგანი გახდეს ოქროს მედლის მფლობელი? რა თქმა უნდა, შანსი აუცილებლად ყოველთვის გვაქვს. საქართველოს ის ქვეყანა, რომელიც სადაც აქვს ტრადიციები რამდენიმე სპორტის სახეობაში, უსურებ რომ გქონდეს ახალ სპორტის სახეობაში შედეგებიც. რადიომსმენელს, რა თქმა უნდა, ახალი მიზნებისა გადალახვისა სპორტსმენებს შედეგების გაუმჯობესებისაკენ მოუწოდებ, უსურვებ. აუცილებლად იქნება ელინიკო შედეგი ჩვენ სახეობაშიც და საერთო სხვა სახეობებშიც. ჩემი აზრით უფრო უკეთესი შედეგები იქნება ვიდრე წინა ოლიმპიურ თამაშებზე. ეს არის ზუსტად მიზანიც, მიმდინარეობაც, რომ უკეთესი იყოს წელს ვიდრე შარშანდელი წელი და ასე წინსვლა. ძალიან დიდი მადლობა. წინასწარ მინდა მოგილოცოთ, შობა ახალი წელი, წარმატებები და ძალიან მინდა, რომ ყოველთვის იყოთ ისეთივე წარმატებულები და ისეთივე გამარჯვებულები, როგორსაც თავადელით და როგორი მოლოდინიც გაქვთ. მადლობა, რომ იყავით დღეს ჩვენთან ერთად. მე უკვე 22 საათსა და 20 წუთამდე გემშვიდობები და ამ დროს დღის სპორტის ახალ ამბებს წარმოგიდგენთ. ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე.